Europoli recomandăție visul opis gazze ertertim mtauri gamuțeva ombudsmenis șerceva i-o sadați opozițiam, tradițiului roli i tamașa, speculație vis gamuța rețat martel ma partiam. Proces izgan strului distanțire băgadați cu teacardul oțnebas, candidatura Arholia, Levan Ioselianis, oret opoziții srceului, o tunța misim harda ceri sakitriți, opoziții srigev și utahmoe visabă vadicța. Ratum htis sakamatos pondi ria sa zugadoeba upe, დასრულებულ პროცესს და შესრულებულ რეკომენდაციას. Ლევან მორჩიაშვილის სიუჟეტი. Rukavshiris 12 prioriteti da rekomendatsiebis shesrulebis mdgomareoba. Fond ghia sazogadoebis mier momzadebuli status metris mikhedvit sakhalkho damtsveltan dakavshirebuli euro rekomendatsia mkholod natsilobrev shesrulda. Dokumentshi vkitkhulobt rom gamotsveba protsesis gamtsvirvaloba da institutsiuri damoukidebloba. Problemat ki dasakhelda is rom 7 marts parlamentma akhali ombudsmeni samokhalakho sektoris munatsileobis gareshe airchia. Sagatsaphulo sesiaze samokhalakho sektoris chartulobis gareshe kartulma otsneba Daucira opozițiului partii Smukala Kebis, ertertii lideris, parlamentis vicespigeris, Levan Ioselianis candidaturas. Sa parlamento opoziției naționale, Levan Ioselianis candidaturas, Daucira. Euro recomandăție șestrulebis cutrit, helisuplebis oponente bisazri ora di copa. Națele mici neustrom metormete puncti naților briu șestrulda, meure națele stuiske es recomandăția strulă șestrulebulia. Miuhedodm cire azrta schodas hobisatit kmischola opoziționari tahvdebarom, Levan Ioselianis ombudsmena darceva, stori politicuri gadat schodile baiho. Sunt copil șestruleba recomandăție si kneboda im șam tkova și tu, saheze gue kneboda magali politicuri, se odcat consensus. Amoritskolom ertaderti sakhalkho damtsvelis sakitqi chaitvalos shesulebulat natsilobriv shesulebulat qila kandidati romelis iqo katilsindiseri da profesionali dabloka kartumotsnebam da opozitsiis erti jgupi izulebuli iqo khari daechira Ioselianistvis megoni ar shesulda rekomendatsia chemi dauchira Ioselians khari da არც ცეთ ეტაპზე არ ქონდა გასტა რომ რაღაც არასწორად ხდება. Იმ ჩიხური მდგომარეობიდან რომ ჩვენ აღმოჩნდით წინა წელს, ჩემი არის საუკეთესო გამოსავალი იყო ნაკლებ. Მეც ფიქრობ რომ სრულყოფილად არ იყო შესრულებული ლევან იოსელიანის არჩევასთან დაკავშირებით პროცედურა, თუმცა ეს იყო კომპრომისი და აქედან გამომდინარე ეს არის შესრულება, თუმცა არა სრულფასოვნად. Მე ვთვლი რომ პოლიტიკოსებმა სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, რადგან ეს იყო შესაძლებლობა კონსენსუსის და მე იმედი მაქვს რომ მისი შესრულება ჩაითვლება სრულფასოვნად. ოპოზიციისგან განსხვავებით მართველ გუნდში ეჭვია არავის ეპარება, რომ მეთორმეტე რეკომენდაცია სრულად და სრულყოფილად შესრულდა. ქართულ ოცნებაში ოპონენტებზე საუბრისას აღნიშნავენ, რომ ოპოზიციის რადიკალური ფლანგი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქვეყნის ევროპული პერსპექტივა დაზიანდეს. სახელისუფლებო გუნდის ლიდერები აბსურდს უწოდებენ ფონდის ანგარიშში სახალხო დამცველთან დაკავშირებით გაკეთებულ დასკვნას, რომ თითქოს ეს რეკომენდაცია მხოლოდ ნაწილობრივ შესრულდა. Ну ეს არის აბსურდი რეკომენდაცია იყო სახალხო დამცველის არჩევა და სახალხო დამცველი აირჩევს. შესაბამისად რეკომენდაცია არის თავიდან ბოლომდე შესრულებული. ისინი წერენ, რომ თითქოს რეკომენდაციები არ სრულდება, მაშინ როდესაც რეკომენდაცია იყო სახალხო დამცველის არჩევა და ჩვენ ეს სახალხო დამცველი აირჩევთ. შესაბამისად ეს არის სერგო ორჯონიკიძის ქმედება, რას ისინი აკეთებენ. სოროსის ფონდში რეალურად გაიმართა უცხოელი აგენტების თავმჯდომარეობა და სწორედ მათი განცხადება იყო ის, რაც მოისმინეს სახალხო დამცველთან დაკავშირებით. ეს ორგანიზაცია ყველაფერს ცდილობს საიმისოდ, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღოს, ეს არის საერთო დაღალება როგორც ჩანს, შემდეგ არეულობა და ქაოსი რომ გამოიწვიოს, შემდეგ ხელისუფლების ცვლილება და შემდეგ თუ მიუსწრეს და მანამდე ომი არ დამთავრდა უკრაინაში საოკუპაციო რუსეთის მიერ წარმოებული ომში ჩართონ ეს ქვეყანაც და მეორე ფრონტი აქ გახსნა. ვითომ ვერ და არ შესრულებული რეკომენდაციების შესახებ ყალბი დასკვნებით ამას ეფუძნება ყოველთვის. Euro recomandăției შესრულების გზაზე სახალხო დამცველის საკითხი ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა იყო. Მრავალკვირიანი მსჯელობის და ხანგრძლივი პროცესის შემდეგ 7 მარტს პარლამენტმა ახალი ომბუდსმენი აირჩია. 96 მომხრე და არც ერთი წინააღმდეგი მმართველი გუნდისა და ოპოზიციის ნაწილის მხარდაჭერით საქართველოს ახალი სახალხო დამცველი 6 წლის ვადით ლევან იოსელიანი გახდა. ოპოზიციის შიგნით კი დაპირისპირება და წნეხი მაშინ იმდენად მწვავე იყო, რომ იოსელიანმა როგორც სახალხო დამცველმა ტრიბუნასთან პირველ ველი სიტყვა მადლობით დაიწყო. Მადლობით, რომელიც ახალმა ომბუდსმენმა მხარდაჭერისთვის იმ ოპოზიციონერ დეპუტატებს გადაუხადა, რომლებმაც წნეხის მიუხედავად სახალხო დამცველის არჩევას მხარი მაინც დაუჭირეს.